şahit tamam işte de dedi işte de daha şu işte şu işte de. Çoğu tanış mı? Tanış. Hadi o bir işte o diye bir şey. Diye bu da ben de bu işte o diye bir şey. Hadi o bir işte de tatuat. Bu şey şimdi de bir sürü sansürler mi tuğbe işte de var ama bu işler di. Da Markla için. Es tutu şu bir işte şu bu işte Hristiyan işte. Es tutu şu bu amca işte. Her tirame tuğbinde şu. Vişal tu sadar es tutu şu bir işte. Tu Hristiyanın Sari hebe, sadece Hristiyanım sadece ne beni kendi çocuk şovis veriz ne kadar, ne kadar işte o bu da çarçıkta. Belki ramında kuaksol da şu an çok büyük daha değil de yarış marşla çarşıda. Berta, bir de bir diğer başka da şu, şu bir çiğ pasi de sabahı ama da değil. Ama yani bu ne kadar çiğden de o kadar meyve çeliya, çiğ şey çeliya, o piçi alır daha nişnet dedi, kabulü veriz. Akam da çok büyük bir kitabı. İşi dedi şu iş masasını kolcu yuvasta. Ekla bu ay kola şeyimiz diyor. İşi kısaydı bana onu işte kurgurç dediğiniz bir derse. Ve Taner Salca şey tuva. Diğer işi girsi aksayımın da sağlısı. Dremeyen kolgur ansatçı da ortadan taviz de sağlısı da oldu. Suri ortada horçı orta taviz de sağlısı da oldu. Uzun ortada taviz de sağlısı da oldu. Bertuva. Adamı yanımsın işsel için. Borodis adeti şeçtobis. Maşı potansiyel çadı borodis adeti şeçtobis. Niçin? Da adamiyen namaz veri kaynemiz. Çutu soferiz, çoğlu obs kristiyanemiz. Ama da riyalma çamkıyla çutu soferiz. Tavuz edin. Savaşın ağacı olmadı. Kaçana. Yon çutu soferiz, çoğlu obs kristiyanemiz. Ama da riyalı o devnili adamiyeni. Sabçota veriyor çiçin. Ha, evet. Rado mu kutayım dedi adamı. İmi doğru, bas devli de çok iş oluyor. Bir karabeş şu aşı yarıko, sakın çıkıyor bir iç olma. Haki konu, damla şöyle, çok iş oluyor için bir iş daha kovdu. Romeliz ne kadar çiğince bayı boz, sakın çıkıyor bir yapışı, ise sahip eksiyor bir yapışı. Koyalı kanalız, samartın yanıma da o samartın ama. İmi doğru, amkı anası adam yani çoğulubinde, adam yani bir şey arası, işit işte, işit. Yedi Gabriel Bey, yapım da çubi adamiyeni araştırmış, kuvvel adamiyeni gargıyam. Martlaç kuvvel adamiyeni gargıyam. Kuvvel asağımız kargı olayın hakkını da kargı olayın hirse var. Tam nakıl adamı bir tane kadar hirse bir dişe olmuş. Akçı olayı adamiyeni bir eklesi yaşı ikine bir yöntü veririz. Strukturu işte samsa bu bir şey. Şe sama misal bu kime de ben. Talyanti nakıl adamı bir sada hirse bir şey. Abi dolaçı bu, bana Gabriel'i yukat devliyim. Az kişiye cuarsa demeyeyim, ara ziyaret edin. Ben sana tıkma da eklesiye şekilde batar. Ama ne dedi? O hirse bu yuko, garim o. Kovel tüs, iksadac adam yani bir şey zilud. Şey bir zat sizi binde, tu eklesiye şi, tu erşi. Hıver tıma bok çöz çöz, kanç ben da. Bir öyle sen çöz uyuyorum bilim ze, çöz tavze, ut gide çöz tavze, çöz saşı don çöz bilemezim. Hıver tıma bok çöz, kanç ben da. Da hedva hirse bisan. Bu hırsı baba saçın namıya kaksa tüken de kolas kaptı nasavli bir çift niçsak zapartı o taman istemem nisebaz niçsacınız selam korutkaç da ara barışılmaz. Niçsak zapartı o sulir niçemzet sultanı bu nismot da bana Gabriel sülidesi sulir niçemi konda bana Ramaz konda tevna. Bana Gabriel'a kaymarca. Kaymarca da Telma Sakartolum daha nakak uyalasın dedi Gabriel Beryaris dedi mama da sabırlıktan okumedi. Kuyalas tüş şapara bunu dedi Çmin'den. Da o Çmin'de sva, protesat, ama o bir Çmin'den acele bir ama o bu kıcan da stuka cüldü Aliyesay Sakartolus kapı çıkıyor bana kadar çena. Ayı tres açıklıyor bana çoğunu madde oldu bana kendine samışırır. Ama Gabriel'le Mart'la kadar çena Sakartolum. Martla misca kan, mırto misca savun. Sakartolu suyu aspekçi. Torem, Rodesac izgal ben çola. Yandem mi atarım ya da mi yani bu bizde kıcalmazı. Rodesac misi çizimden eşli ya bu kıcalı bu nikta. Başı atasom it adam yani bu kıcalda. Aydahet, rogore bir var da adam yani bu. Kana çoçal yarı bu. Kana maşinleri bu. Bagram adam yani hepsi. Oficial reagere bir bekçilde var. Çöğen her şey bitiriyor, bir de o çöğen, sasulyerota da düzayırta, ara
აქვს ხედვა ჭეშმარიტების ადამიანებისა. ჩვენ ვართ ისერი, რომელი ერის ციახში შეწყვიდა ია მართალი და რომელი ერის ციახში ციხდა ბოგლობი წმინდა ია მართალი. ეს უნდა გახსოვდეს ყოველთვის. Da meşteri ambos kartal tab ne bayin orlars. Çöl var tıla çase var tı. Kuakus dedi şikvaruni. Agram zaliyan zirela dümicit aviyareva çöl imova zemisa. Zaliyan gvici aviyareva çöl dedi edemeyemisa. Es ayiz maral çöl ambartavnuni tkomari obisa. Çöl var tı ambartavnuni başı çalardı. Halkın და არ შეიძლება აღიაროთ ჩვენს გვერდით ყოფი დიდი ადამიანები, დიდი ღირსებები, ხოლო თუ ისინი გარდაიცვლებიან, მას შემდეგ შეიძლება მათზე მსჯელობა, რადგან უკვე ჩვენი ამბარტაუნის შვილიდან გამომდინარე, მათ ჩვენთან შედარებით ჩვენ ისე უპირატესად ვუსტობთავს, რადგან ჩვენ ცოცხლები ვართ და ისინი გარდაიცვლებიან. აი ეს არის სწორედ ის საშიშელი მსაგული ნიუანსი, რომელიც ჩვენ გვჭირს. ძალიან ბევრებს ეს ცნობა არ აქვს, თუმცა პატრიარქმა თქვა, რომ ჩვენ გვაქვს სხვაებისგან განსხვავებით მოსიყვარულებული, მაგრამ აი ამ მოსიყვარულებულს ეკუთვნის ეს საშიშელი ცოდვა ამ პარტაუნებისა, ჩვენ არ შეგვიძლია ჩვენი დიდი ადამიანების დაფასება. ადრეც მითქვამს, რომ კიდევ ვიმეორებ, რამდენჯერ ყოფილა ჩვენ აღიარეთ ალიგებთ უცხოელ წმინდას, ჯერ შერაცხვამდე არსებულ წმინდას, იგივე დიდი მამაპაისი. რა ამბავი იყო ჩვენთან მამაპაისზე თუ სასულე ეროებში, თუ საერებში. მაგრამ აბა ხმა გაიღო ვინმეს მამა გაბრიელზე რა ამბავი ატკდებოდა. როდესაც წმინდა სიროდმა, წმინდა ღვთაებას და საბჭო დაადგინა და უწმინდესმა შემთხვევით არ თქვა, შერაცხვა არ თქვა, აღიარებულია წმინდა რატო პატრიარქმა ყველა სიტყვაში. ყველა სიტყვა გამოზომილი აქვს უზმინდეს და მან კარგად იცის რა უნდა თქოს. იმიტომ თქვა, სხვა შერაცხებში მე გადავათვალიე ეს შერაცხების ოქმები და იქ არის შერაცხილი იქნას წმინდანად. გაბრიო ბერზე საუბარია, აღიარებული იქნას წმინდანად. ამით პატრიარქმას თქვა, რომ ისი იყო, არის ისევე როგორც ჩვენი ყველანი. ადამიანი წმინდანად გადის სიცოცხლეში, სიკვდილის მერე არა. მაგრამ ერმა შერაცხილს წმინდანად და შემდეგ წმინდა სინოდმა დაადასტურა. და როცა წმინდა შინება დაადასტურა, მაშინ ყველამ თქვა, რომ კი დიდი გაბრიელ პერიერს წმინდა. მამაპაისიც, რა თქმა უნდა, შერაცხვამდე მე როგორც ვიცი, ის შერაცხეს წმინდანად. იყო წმინდანი, მაგრამ ჩვენთანაც ვაღიარებდით. სხვა არ შეამასო, გავიგებთ, ერთხან ბავშვი ვართ. ჩვენ რა გჭირს ხალხო, ვიდა ვართ ჩვენ, რა ჯიში საიმართ, საიდან მოვედით. აქ კარგად გაიაზრეთ, რუსეთში არის ერთი დიდი მოძღვარი, გასერებული სკიმარკი მანდრიდი ივანე მასლოვი. მას აქვს საოცარი შრომები, უგანათლებულესი და უდიდესი სულიერის მქონე მოძღვარი, სულიერების მქონე მოძღვარი. სამოძღვრებო ღვთისმეტყველების საკითხები გინდა თუ მართლმადიდებლობის სიმფონია წმინდა ტიხონ ზადოდნელის შრომების მიხედვით, საოცარი შრომების ავტორი, უდიდესი მამა, მის სამფლოზე აღსარება მიაქვთ და იშლება ფურცელზე აღსარება. მან დაიბარა, რომ მოდით ჩვენთან მითხარით აღსარება და მე მოგისმით. მიდიან ადამიანები, მიდიანენ ფურცელს, დადებენ, იგივე ფურცელზე წაიშლება ეს და მოაქვთ ფურცელი. აი ამ დიდი მოძღვრის საფლავზე ჯერ ის შერაცხილი არ არის წმინდანად, ამას ჭირდება გამგობრი პროცედურები, ამას ჭირდება გამოკვლევა, ამას ჭირდება დადგენება, ამას ჭირდება ალბათ გამოცხადების დონეც, ალბათ ეს პატრიარქებისა და მღვდელმთავრების დონეა, რა თქმა უნდა, და ისიც ის დედაეკლესიამ როგორ უნდა გაკეთდეს ეს. მაგრამ ხალხი აღიარებს მას, და მღვდელმთავრების სამღვდელოება და ყველა მიდიან და მისი გარდაცვალების დღეს მთელ რუსეთში გადაიხდება პარაშუტები, გადაიხდება ძირუები და მის სამფლავზე არ წვდება ასევე სასული რუსეთები. ჩვენთან რა ხდება? ჩვენ რა გჭირს? ჩვენ თუ ოფიციალურად არ გამოგცხადეს, დავაჩვილო, ამ ყველა მოძღვარი გრძელდებოდა. ჩვენ მაინც არ შეგვეძლოს, იშვიათი ამბობდა. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვართ საბრალო ერი. ჩვენ ვართ ღირსების ვერდამნახავი ერი. გარეთ მხდარი, შივი ძლიერი, ოღურის მგმობი მტრის ვერ ვცნობი, თქვა წმინდა ილია მართალმა. გარეთ მხდარი, შივი ძლიერი, ჩვენი თანამედიგერი განა არის სადმელი. აი ამიტომაც გვჭირს ეს საშინელი უბედურება, ეს საშინელი განსაცდელი, რომელი განსაცდელიც
როგორც ღვთისმშობლის უქმდობელ ქვეყანას ვერაკეთებს. ღვთისმშობლის უქმდობელობა ვერ, მაგრამ ჩვენი უქმდობელობა რითი დავამტკიცეთ? წმინდანების მიმართ პატივისცემით, ეკლესიის შერთგულებით თურით, ვერაფრით, როგორც სასულიერო პირობებში ჩათავზე ვამბობე, ისევე საერთოდ ჩვენ არა ვართ ერთგულები სამწუხაროდ. Არც ჩვენი დიდი წინაპრების ტრადიციებისა, არც დედა ეკლესიის შენ მართლმადიდებლობისა. მართლმადიდებლობა მარტო პირჯვრის წერა და იმის თქმა კი არ არის, რომ მე ვაღიარებ წმინდა სამებას, სამ გვამალასა და ერთ არსებას. მართლმადიდებლობა უფლისმცანებების დაცვის შესრულება. მართლმადიდებლობა სამოციქულო სწავლებების დაცვის შესრულება ეკლესიაში თქვით. ჩვენ სამწუხაროდ ვარ ვართ ამ ყველაფერს და წყალობა როგორ გვექნება? საიდან მოვა ეს ცხოვრება თუ მართლმადიდებელი არ იქნები, თუ შენ ქვეყნის ტრადიციებს არ გააგრძელებ? მამა გაბრიელმა მოსწმინდა სინდისი მთელ საქართველოს და გააბრწყინა თავისი დიდი დანჯული. მამა გაბრიელმა თავის თავზე აიღო ის მძიმე ბრძოლები, ის ეშმაკის ბრძოლები და ის დანჯვა, რაც სხვას უნდა გადახდებოდა თვითონ აიღო თავის თავზე. იმიტომ იყო სასაფლაოზე, იმიტომ ცხოვრობდა დემიძელი, იმიტომ არჭამდა, იმიტომ იდანჯებოდა, რომ შეეჭამა და შეეხრა ის განსაცდელები, რომელიც ადამიანებზე მოდიოდა თავის თავში, იტევდა ამ ყველაფერს, ხარშავდა და იმიტომაც იტანჯა ამდენი წელი და იმიტომ გააბრწყინა მთელი ქვეყანა. ჩვენ კიდევ სიცოცხლეში ვერ გავინახეთ და განსვენების შემდეგ კარგახანს ვაბუდით. ან ისე, ან ისე. ასე არ არის. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ხედვა ჩვენი თანამეგობრებისა, ჩვენი წინაპრებისა და ჩვენს გვერდით მყოფი იმ ადამიანებისა, რომლებიც მართლაც შრომობენ და ცოცხლობენ ქვეყნისათვის. ეს არის მთავარი. ჩვენ თუ არ გვეცოდინება ეს, ღმერთი არ მოიწონებს ამ მოქმედებას. მამა გაბრიელი არის აიამიცი მკვლელობა. ჩვენ გვამხილა მამა გაბრიელმა ჩვენს არამართლმადიდებლობაში, ჩვენს დაბალსარწმუნოებაში, მცირე მორწმუნეობაში. მართლმადიდებლობა კიდევ მეორე ეს არის ჯულის დაცვა. ჩერებების დაცვა. ერთ კაცი ათრჩინებაში დაიცეს, საოცრად ცხონდება, მაგრამ მღვდელმა სახარება უნდა დაიცეს. სახარება არის სიყვარული. სიყვარულის ქადაგებარა. უფლის პირველი ცხადება რა არის? გიყვარდა სუფალი ღმერთი შენი და მეორე ამის თორი ცხადება რა თქვა მაცხოვარმა? შეიყვარე მოყვასი შენი, ვითარცა და შენი და ვიარში მოყვასი, ყველა მოყვასი შენი. ეს არის თუ ეს არ შეშლოდა, მაგრამ რა არის სიყვარულიო? სიყვარული მაშინ არის, როცა მამა გაბრიელი გვასწავლიდა, როცა დღეს ის გავლა გჭირდება მოყასის წამალი და ღვთისათანი, შენ მაინც წახვა, შეიძლება რომ შეიძლება მგლებმა შეჭამონ და მაინც წახვა. აი ეს არის სიყვარული. ჩვენს თავში ეჭებით მამა გაბრიელის ანტიპათიის ცალკე სიყვარული მართლა ხცევით აი ამ სწავლებას მათიოს. ძალიან ცოტანი და შეიძლება მე ჩემ თავზე ვაღობიო, ჩვენ არ შეგვიძლია ერთმანეთისთვის თავის დადება. თუ თავი არ გავდით პირველი მცნობა რა არის? მოყვეს ცეთის თავის დადება. მამა დადეთ თავი. უბრალოდ საყოფა ცხოვრება აგოი გადადე შენი მოყვეს ცეთის. ესეც კი გიჩის ჩვენ. საყოფა ცხოვრება საქმიანობის გადადებაც კი არ შეიძლება. სამსახურის გაცდებაც კი არ შეიძლება ხშირად ჩვენი მოყვეს ცეთის. რატო? იმიტომ რომ სიყვარული. მეტი არ იქნება. გამოგაბრიელი კიდე ამბობდა ღმერთი არის სიყვარული. შემდეგ რომ ადამიანებს ვერაფერი შეესმინა, დიდი ჭარჭერა გააკეთა, ხალხზე ჩამოიკიდა ხალ იმ წმინდა დაუცულ პატარა კელიაში, შენაკში დაკიდა, ვინ შემდოდა, ყველა დაინახავდა ღმერთი არის სიყვარული. განასხვავებით და კიდე ის. სხვა რა ეთქვა? ღმერთი არის სიყვარული. რა არის სიყვარული და ეს არის სიყვარული. დღეში რომ გაივლი, გლებმა შეიძლება შეჭობა, მაინც ეძახოდი, მაშინ პირდაპირ ღმერთთან. მერთო როგორც ჩვენ მართლა სიყვარული. დღევანდელ სახარებაში იყო საოცარი გავა, დიდრისა და გლახაკის ამბობა. როგორც ჩვენ ძალიან ბევრი აღმოვაჩენთ დღევანდელი სახარების მიხედვით, დიდრის ადგილზე თავს რომ არ გაჩნდება ჩვენს გვერდით მყოფი ადამიანი. ვის გვეწოდება? სასულიერებს გვეწოდება თუ საერთოს? ერთიანად ვართ ყველანი ჩვენს მდგომარეობაში. და გონია არავინ არაფერი არ ვართ. ჩვენ ვართ საბრალო ადამიანები. თავდაპირველად არის პირველი გასაღები, რომელთაც იხსნება საშუალება.
ხშირად ვჩივით, რომ ჩვენს ლოცვას არის მეზმეთი. როგორ შეიძლება ეს კაცო? გული შემოსული და სული შემოსული და დამდაბრებული მარტოდ არ შეურაცხოს. მაშინ თეს შეგული სიმართლის და შესაძლებლობის და ყოველდღიურად საწველი. მაშინ შეჭინდა საკუთხელს შესაძლებლობის ზონა. ხაბარ როგორ შეიძლება შეიძლება ამბარტავნება შეშიბილი. როცა სიმდაბლე არ არის, როცა ჩვენს გვერდით ადამიანები შიმშილობენ და ჩვენ ამის ფრაზებს გვაჩვენებს. ალბათ ამბობდა მე როგორ შეიძლება კარგად იყო როცა ამდენი ადამიანი დაჯდა როცა ჯოჯოხეთი დაუკიდეს ამას ისო მე როგორ ჭამა როცა ვიღაცა შეერიო უნდა გვახსოვდეს რომ როცა ჩვენ გვაქვს საჭმელი ჩვენს გვერდით ვიღაცა შეერიო და ვისაც შეა თუ ხელი მიგიჭდება უნდა მიეუტანო ეს მოწყალება შეიძლება ცუთის მოწყალება შეეძა გაიარა მოწყალება ეს უნდა დაიხსოვდეს ქეოდენი სახარება ერთ-ერთი სახარება პირდაპირ ამბობს ამას Radaya varta iddi derste, radaya varta glakaks. İş umutçalı iko. Umutçalı bat, hez erta dörti. Çoğra biz gza, ayam saşin ava pokalipse, epokaşin. Roça elektronun imit gomara oba, am deni eskopi uterizatsi aristu, am televizyon, satelevizyon da gecele bitu. Vela priçe mi çoğra gori, çoğun kalki, suri erta dörti anı kumadarki, vay sadiş mutçalı. Hez ağrıç iş, didi huatsın. Rasat kabri yok beri yeceğinde, რასაც მიგივალი მეწოვა საფასი ხოცვა. ვითომ დაგერჩი? მოწყალებით. დეტალი მდენ მოწყალები და ვით იგი შეიძლება. მომიტევთ მე თანამედროვე ჩემი ინტერესი ჩვენ მომიტევთ თანამედროვე ჩვენ და ჩვენ ძალიან ხშირად პატიოვაც არ შეგვიძლია მე როგორც ვეხმარ ვერ პატიოთ ერთ სიტყვას ჩულ გავხდებოდ. ალბათია დაუჩვენო რა. კარგი ხა რაც კიდე გითხრეს რა უჩის გითხრეს ამხდა. კი ბატონ ესეთი რა ვთქვა და ამიტომ. გითხრეს და უჩის დუმარები შეიძლება პოზიციაავდები გაჩერო. აბადო გიგი თუ ვიღაცა გედავება და გეკავათება შენ ჩუმეთ იყო რა მოხდება? ბოლოს დაიღრება და გაჩერდება ბაჭო. არა, შენ ჩუმ დავაცხობ და წაიჩუმები. გამოდება ეს ჩუმი და ეს მოჩაცესული. ნეტარი გარიშენ, ნეტარი კიდე მოწყალები და მე თუ იგი შეიცხავდი. ესეც მოწყალებაა და უთუფოდია. ესეც ბალაბაბა ის ხშენების აღნიშვნა. ვეადრე თვითონს კიდე გავიგორებ. თავი დღესასწაულებში არის მართლმადიდებლობის დაცვა და ჯულის დაცვა. ცნების დაცვა და ცნება არის სიყვარული. თუ ამით ვიცხოვრებ ჩვენ შევასრულებთ იმ გზას, ვიყოთ იმ გზას, რომელზეც დიდი გაბრიელი იდგა. ეს უნდა დაიშოთ ერთმა მრავალს დაგაშვით. მადლობა ვერც რა უნდა შეესეთ. დღეს ზეთის ცხოვრებაზე ხო მეტრო ეს ახალი ბედნიერებაა რომ ჩვენ მოგაბრინდეს ოფიციალურად. მადლობა ფერჩანიშეთვის, მადლობა ჩვენს კათოლიკოს პატრიოტის შინობის ხალხისთვის, რომელმაც ყოველი და უჭირა მას და მთელ წვიდას ისებს რომელმაც ეს სიხარული მოგვანჭეჭო. თელერს მიენჭე სიხარული და დადასტურა ერისდება ხმახვთისა და ხმაერისო. ერთმა გაკურთხოთ მაგაბრიელმა მოგცეთ ზალა ღირსმა მაგაბრიელმა არქიმანდრიტმა შეგობა სალოსმა და ისიც მოგაოჩვით გაგვეხსდას სულები სასუფეველისათვის გულები სასუფეველისათვის გონება სასუფეველისათვის სასუფევლის მიერ ცხოვრება აქ შესაძლებელია საფათა ცხოვრება მდგომარეობაში შეგიძლია შეიშრომო ყველაფერი არ გეთო მაგრამ არ დაკარგო სასუფეველი ჩვენ ძალიან ხშირად გვემართება ასეთი რამ ვეღარ გავდივარ ეკლესიაში ვეღარ ვაკეთებ ვერაფერს მაქვს საქმე საქმეში ეკლესია ხელს აღნიშნავს. იმ საქმეში ლოცვა ხელს აღნიშნავს. შენ შეგიძლია აკეთო საქმე და დაიწყო გულში სასუფეველი. ამაში დაგეხმარება დედა ეკლესია, მართო მადლობა ეკლესია. ეს გამოცდილება არსებობს მრავალ საუკუნეში. აკეთე საქმე და შენთვის იყო ღმერთთან, ანუ იმოქმედე ღმერთში, ღმერთში შოვი. ის შენი საყოფაც ხოვრობა მდგომარეობა რაც გაქვს. სადილი გაქვს საკეთებელი ბაზაში ხარ წასასვლელი თუ მიჭა გაქვს მოსახლავი ნაყოფი მოსასწრული ღმერთში მოიმითვალე ღმერთში აკეთე და ნახე რა მოხდება უფრო მეტად გაიზრდება მადლი მთავარი ეს არის ჩვენ საყოფაცხოვრობა მდგომარეობის გამო ნუ დავდოვებთ ეკლესიას ეკლესიასთან შეთავსებელი არ არის ის ჩვენ ხომ სუნთქავთ ეხლა შეიძლება ვთქვათ რომ სუნთქვისთვის ვერ მოიცადე ვიდეო საჭიროები და ესე კიდევ. ხო შეიძლება. ასე როგორ შეიძლება ჩვენ ვერ მოიცადოთ ღმერთისთვის? ღმერთი ჩვენ სუნთქვათ უნდა იქცეს.
ღმერთი უნდა ისეს ჩვენს ცოცხალ ურთიერთობად ცოცხლად შეხება ღმერთში. ამაში ჩვენ ეკლესია მეხმარება თუ ამას მოვიდევით. ღმერთი უნდა იყოს ჩვენი საჭმელი, ჩვენი ჰაერი, ჩვენი საგვები, ყველაფერი არის ჩვენი წყალი, სულიერი. ისულთქე ღმერთი, იცხოვრე ღმერთში და აკეთე შენი საქმე. გაიაზრე, რომ მთელი სამყარო ღმერთით არის. ისუთქე და აკეთე შენი საქმე. არის ის გული არ მოს. კვირაობით და შავად კვირაობით, ის აი როცა ხვთი სუთქვას დაიწყებ, ვე არ გატოვებთ ის მსახურებას, ვე არ გაწყებ. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი თავები მივყაროთ იმ კონდიციამდე, რომ ვერ გავსოთ ღმერთის გარეშე. საჭმლის გარეშე ხო ვერ ვწვი, დაბა ცოტა ხანი საჭმელი მოვაკეთეს, რა ავიატებდა. მაგრამ ღვთის გარეშე თვეები შეგვიძლია. მაშინ და დავადგინოთ, რომ ჩვენ ქვჩის სწავლება, ჩვენ ცხოვრობთ უკერდოთ. ღმერთით იცითვლის ვიცხოვრებთ, როცა ვერ გავცხებთ და ვერ შეძლებთ, თუ არ თქვით აღსარება, თუ არ მიოცით, თუ ჩვენს ღმერთთან ცოცხალ შეხება არ მოქნება, თუ არ ვეზიანი წინდეს ის ხსნებულიც. აბა გაბრიელი, აი ამ ისი ცოცხალი მაგალითი იყო, ცოცხალი წმენის გამოხატულება. ჩვენ ვიყვარს აბა გაბრიელი, მაგრამ უნდა მის ცხოვრებას დავაკვირდეთ. რა თქმა უნდა, ეს განსაკუთრებით სასულიერობიოს გვეხება, თუ როგორი თავდადებული იყო ის. ერთხელ თავის სულიერ შვილ, თავისი სულიერი შვილი, მამა ნიკოლოზ მაქარაშვილი იგონებს, რომ აღსარებაზე მიერი ადამიანიო და რამდენიმე წლის ბავშვი. მამა გაბრიელმა მითხრა, ეს რა გააკეთეო? დამოუცეთ მამაო და თურამე დამაშავე შევიდეთ, რა მოხდო? 10 და 15 წლის როგორ ბავშვია? ჩოდვები, ჩოდვებს რომ ისმენო, ჯოჯოხეთში უნდა ჩაყვას, გამოიტირო და ამოხვიდე და 10 წუთი არ გატოპა შვილო ნიკოლოზ, დაიხსო მე, რომ შენ შენს აღსარებელთან ერთად უნდა მოკვდე ჯვარზე და გაცოცხლდე. ეს არის სასულიერო. ეს რა თქმა უნდა ჩვენ გვეხება სასულიერო პირებს, როგორ მიცხოვროთ, როგორ ვიტანჯოთ ჩოდვებისთვის. მოყვასის ჩოდობისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩოდობზე აღარ არის უკვე საუბარი, ჩვენ თავს ცვლით გეუბნებით თავს. როგორ მივიღოთ აღსარება და როგორ დავდოთ მოყვასისათვის თავი. უნდა ჩაახვიდე ჯოჯოხეთში მასთან ერთად, გამოიტირო და დაბრუნდეო. ნახეთ რა ფლობა სწავლება. 10 წუთში როგორ გავუშვებდეთ? არ აქვს ჩვენიო და დაუნათები. აი რა ხელა, ჩვენთვის სასულიერობიოსთვის ეს არის. ერთმა მოგცეს ძალა დიდი გაბრიელ ბერის გზის გაგრძელებისა, რომელიც არის სიმართლისა. რა საკუთრებაა გაბრიელი? ბერი უნდა იყოს მტკიცე სიმართლის გულისთვის, ყველას უნდა აწყენდესო. რამივით მოხრიალი უნდა იყოს იმას, ვერავინ არ წააღწევსო. ბერობა მარტო აღკვეცა ხომ არ არის? ბერობა სულიერი მდგომარეობაა, ღმერთში მარტო თუ ყოფობის სასწაულია. ამიტომ შეიძლება ადამიანი არ იყოს ახალში, მაგრამ შინაგანი მდგომარეობით და მოწოდებით იყოს ბერი. ეს იქნება კაცი თუ კაცი მშობა რა აქვს. მე ყველას ისურვებ, შეიძლება ოჯახი იყოს, მაგრამ შინაგანად ასე იყოს. ერთმა ყველას მოგცეთ ძალა აბა გაბრიელის გზის მიყოლის. მაშინ უწმინდესმა ძალიან კარგად თქვა აბა გაბრიელს მადლობთ საქართველოს გაბრწყინებისთვის. აი მაშინ გაბრწყინდება მთელ საქართველოს. თუ აღარ ისიტილიშე სიმართლის და სიყვარულის ის ერთმა დაგვეცოთ მოგცეთ ძალა დიდი გაბრიელ ბერის ადრიანი მარჯვით და ერთმა კიდევ ერთი რამ ჩვენს გვერდით ყოფი დიდი ადამიანის აღიარების ძალა კიდევ ერთი ახლა მეტყვით ლიტერატურული თხზულებები მოყავს მაგრამ დიდი თავარი გაბრიელ ეპისკოპოსი ამბობდა ისაც რომ ვიცო ლიტერატურაში არ მოყვანი ახტაცებაში, პოეზიასა და ლიტერატურაში, მას სულიერებასთან საერთო არ აქვს. ესეც დავიხსნით. სულიერებასთან არანაირი საერთო არ აქვს, ვიცი, ლიტერატურაში ვერ მოყვანს, ვიცი, ლექსი არ აქვს. მაგრამ ცხოვრებული კონსტანტინოს ამბობდი, აღვდგა, რომ ჩვენო თვითონ კაცი გამოგერიო, ესე დავკორტით, როგორც და კონტენცია რა სწავებიო, აქვე მინდა თვა ჩვენ დიდი მამადიო დიბასილაძე, რომელსაც იგივეთ არა ჰქონდა დაახლოებით და არ არის შემთხვევითი, რომ გაბრიელ ბერსაც განშერებამდე ერთი თვით ადრე მიუბოძა უწმინდეს მარქემადრიდობა და დიდ გიორგი ბასილაძესაც
Κάσο ένα μοντέρτι του τιατρέ, άμα το κουβάσι, τα τρία κουβά, πίτα και το κοζάκι, μα δεν το βάμιτ, λιγουάνιχη να παλάσω, σπαλίτς, άμα καπαλίτες, τάλα μότσο, έρι, άμα σαν μόντα κολόφτες, τα τρία κουβά, με ασέ, τα λίγα θες. Πέρτφα, βέα, μοτρές, Παπα Γιώργη, σαν τσομότσα, τσουέντς, Παπα Γιώργη, βασιλότσες, τα πρέλα, η ματαμίας, σαν τσι Παπα Γαβρίλη, που πάρκα τα κουβάς. Δίτη Γαβρίλης, πάντε μου, δεν ξέρω τη σχόλα, παπουρτρέπτες, τα μοτσάλτες, τα παπατιάς. Τα όχτσε σύνης. Τκομαρέωμα, είσαι τι, τκομαρέωμα, ρατσα τσάλτη και μη του παύτα. Καομάρτη και πολύ χαμητή. Τσάλια χσίλα του αμπουρτρόμπερου, με αραβάρτες χρήσεις για μισά. Εγώ κοίτα με χωάλ χάρχης, σε χάρχης. Τα άμιχ σώματ, ο πιτσουένα ράβινα ρόντα, τζιέρεμες και τσιτά, τσάσου πιόνις χριστή. Ziyare batıp kesip oca yöresi var mı gıcı, o da sasuk hemen hiç tuğla geçse var. Agramesi var sana işin olsun. Ziyare bazı ne kadar gözler gibi kıldı. Es ara, iş arası çekilesi yadken su da boya mısaldı, sayı bizimdi. Agram, yogurt ki taş çatı yoksaydı. Bu koye, hiç kadar da bu var. Ay, ama Gabriel Batavisi sinda buydu, o açınayız. Ahet rar, tuğlu vacil yiko, gizhaka çöğümde de suğur atan. Ustaz iku berceni. Kuala seorang cuta, tapi iku berceni. Ayo cuci dulu. Arah cep dah kacat tadi dia pas martok tu isti dia pas cep tu. Dah waksa tu sebab saus sedih cep dah tu isti dia pas dah arah kacat tadi dia pas. Kuala pergi mau kubed lagi sebab ada mian dia pas sama lo seorang cuta dah amci. Amit amkan cuci sebab kirsa bis. Aku kemelu bashi. Cuadu ibshi. Tak buat sahaja tanpa doktor mas. Kebetulan bokses, ayah sekolah, ibu saya, rasa cuma nak beri anjur, tetapi cuma kalau kisah, tak buat tu cuma sampai. Cuma itu.